პირველად არის, რომ სამგორის რაიონის გამგეობასთან გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა ახალგაზრდების სამოქალაქო ჩართულობის ხელშეწყობასთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც გავმართეთ ძალიან საინტერესო შეხვედრა იმ ახალგაზრდებთან, რომლებიც მომავალ არჩევნებში პირველად მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. შეხვედრის ფარგლებში ფაქტობრივად ამომწურავად ვისაუბრეთ ყველა იმ აქტუალურ და მნიშვნელოვან საარჩევნო საკითხთან დაკავშირებით და როგორც მოსალოდნელი იყო შეხვედრისა და ახალგაზრდების მაღალი აქტივობიდან გამომდინარე, ჩვენ მივაწოდეთ მათ ინფორმაცია ყველა იმ კითხვასთან დაკავშირებით, რომელიც მათ აინტერესებდათ. ძალიან განსხვავებული და სასიამოვნო შეხვედრა გამოვიდა ახალგაზრდების მოთხოვნიდან გამომდინარე. CSKO-ს უთხოვეთ, რომ ჩართულიყვნენ და ჩაეტარებიათ მათ ტრენინგი. გვეწვია საარჩევნო კომისია, მისი ხელმძღვანელი ბატონი გიორგი და მთელი დღის განმავლობაში ბავშვებთან ერთად მოხდა გაცნობა საარჩევნო თემატიკის. ვახორციელებთ ძალიან საინტერესო პროექტს ახალგაზრდებისთვის, რომლის ფარგლებშიც მონაწილეები მიიღებენ ინფორმაციას ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის დემოკრატიული არჩევნების ჩატარების საერთაშორისო სტანდარტები, ამომრჩევლის როლის მნიშვნელობა ამ პროცესში, საარჩევნო პროცესის ადმინისტრირების სპეციფიკა, საარჩევნო უფლების რეალიზების გარანტიები.